Лейбористული партия წინა საარჩევნო კამპანიას იწყებს. შალვა ნათელაშვილმა საკუთარი პარტია ერთადერთ ჯანსაღ პოლიტიკურ ძალად გამოაცხადა და ჟურნალისტებს ქვეყნის მასშტაბით საკუთარი საარჩევნო შტაბების ხელმძღვანელები წარუდგინა. Ამ განცხადებამდე ერთი კვირის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია პარტიის შესაძლო ლიკვიდაციის შესახებ, თუმცა ნათელაშვილმა დღეს ეს ინფორმაცია უარყო და ერთკვირიანი პასიურობა შიდა საორგანიზაციო საკითხებზე მუშაობით ახსნა. Схаддеба цина საარჩევნო старти. Тел საქართველოს და მთელ მსოფლიოს ვარწმუნებთ, რომ ასარჩევი ბევრი არაფერია. Ორი ძალა. Ან ჩვენ, ან ისინი. Санам ჩვენ არ დავანგრევთ ბარაბა სააკაშვილის და ბარაბა ივანიშვილის სასახლეებს. Ჩვენ არაფერი არ გვეშველება და ისინი უნდა დავანგრიოთ.